ჩვენ სულ ვეძებდით გადაწყვეტის გზებს და ეს გზები პირველ რიგში იყო როგორ დაუბრუნდეთ ორგანულ სოფლის მეურნეობას. Წლების განმავლობაში მუშაობდით ამაზე, შექმნით ტექნოლოგია, ანუ კარგად ვარ ჩახედული რა პრობლემები შეიძლება გადაიჭრეს. მოკლედ ერთი ტექნოლოგიით ჩვენ დღეს გადავჭერით სოფლის მეურნეობის დარგში არსებული ყველა პრობლემა კომპლექსურად. მარტივად რო ვთქვათ, ევროკავშირის რეგულაციებმა აჩვენა და უკვე წლებია იძახიან, რომ უნდა დავიწყოთ პესტიციდების შემცირება. ანუ ხამქიმიკატებმა ისე დააზიანა გლობალურად, არა მარტო ნიადაგის, უკვე ბუნებრივ პროცესში წავიდა. წყალმა წაიღო ხამქიმიკატი, სადღაც დააგროვა, სადღაც მოწამლა, მერე აორთქლდა, წავიდა ბუნებრივ ციკლში. ბიოსფერო მოწამლა მთლიანად. ფირა მოვიდა და უკვე პოლარულ და სარტყელში პინგვინებთან პოულობენ, რა უნდა იქ საერთოდ. ყველგან პოულობენ აბსოლუტურად მიკროორგანიზმებს. შესაბამისად, იმდენად დაბინძურებულია, რომ ნიადაგმა დაიწყო ეროზია, წყალი არ არის სუფთა, გამოყენება არ გახდება, ჩამდინარე წყლების გასუფთავება არ ხდება, პროდუქტი უხარისხოა. შესაბამისად არ გამოდის სიტყვაზე, ადრე თუ აკეთებდნენ ტომატ პასტას, შეიძლება ეხლა ვერ გააკეთონ, იმიტომ რომ იქ იმდენი ბიოლოგიური პროცესი მიდის, რომ აღარ მოდის თანაწყობაში. არაორგანული ნაწილის გაზდა სოფლის მეურნეობაში დიდ ანტაგონისტს იწვევს ისედაც. ამიტომ რაც არ უნდა მინერალები აგროვო, ერთმანეთში ისინი ვერ ეგუებენ, ის არ არის ბუნებრივი, არ არის სინერგიული და თითქოს და კაი შედეგი უნდა იყოს, რეალურად ეს არ ხდება. Ну, მოკლედ ეს ცალკე თემაა, ამიტომ ჩვენ მიმართულება გავაკეთეთ ესეთი, რომ ჩვენ დავიწყეთ ზრუნვა იმაზე, როგორ მოვაგოროთ ეს პრობლემები. შემდეგი პრობლემა არის ჩამდინარე წყლების გასუფთავება. დღეს თუ აქცევთ ყურადღებას, ეკოლოგია არის ნომერ 1 თემა წამოწეული. კი ბატონო. თუ ეს ყველაფერს ესე მიყვებით, აქ საუბარია პროდუქტის შენახვაზე, გრძელვადიან შენახვაზე, გაფუჭებაზე. მაგალითად 7.5 ტრილიონი და სოფლის მეურნეობა თუ არის შეფასებული, დაახლოებით 4 ტრილიონი არის დანაკარგი. ეს ეხება როგორც სოფლის მეურნეობის 30% დანაკარგებს, რა ტრადიციულად არის, ასევე ჭარბ მოხმარებულ პროდუქტს, ასევე გადაყრილ პროდუქტს და ასე შემდეგ, რომელიც საერთო ჯამში 9-ზე მეტს იძლევა. ანუ მარტივად რო ვთქვათ, 9 სოფლის მეურნეობის შედეგი არის გადაყრილი. არ მისული ადრესატამდე. ამიტომ მიზანი რა არის, რომ პირველი რომ პროდუქტი არ გაფუჭდეს, მეორე ეკოლოგიური იყოს სუფთა და არა ქიმიკატების გამოყენებით. მივყევართ იქამდე, რომ როგორ ჩავანაცვლოთ პესტიციდები. მოკლედ ჩვენ წლების წინ შექმნით ტექნოლოგია. უბრალოდ ეს ტექნოლოგია ცნობილია მსოფლიოსთვის, იმდენად ცნობილია და იმდენად კარგად იციან რა სუფთა ეფექტური ტექნოლოგია, რომ ამაზე არ არსებობს ქვეყანა, რომელიც ინსტიტუტები არ მუშაობენ, რომ როგორ გამოიყენონ ოზონი სხვადასხვა მიმართულებით. რა შედეგები მოაქვს ადამიანზე, როგორ მოქმედებს სხვა კულტურებზე, ყველა კულტურაზე სხვანაირად და თავისებურად. ოზონით როგორ შეიძლება წყლის გასუფთავება. ანუ მარტივად მაყურებელს რო აღხსნათ, ოზონი არის პროდუქტი ბუნებრივი, რომელიც ღმერთმა დედამიწას გარს შემოარტყა, გვიცავს ნებისმიერი ვირუსი, ბაქტერია და სოკოსგან. ეს არის ყველაზე ეფექტური, ყველაზე სწრაფი რეაგენტი, ასე ვთქვათ, რომელიც ამას ასე ვთქვათ, ამ პრობლემებს თავიდან გვაცილებს. საინტერესო ის არის, რომ ადამიანისთვის სასარგებლო მინერალებს არ ეხება, კალიუმი, მაგნიუმი, კალციუმი არ ეხება, არც პიაშს არ ეხება. ადამიანისთვის ზემოქმედებაზე თქვენ გაგიგიათ ალბათ, რომ არსებობს ოზონოთერაპია. კი, როგორ არა? სამწუხაროდ Big Pharma ამას წლებია თრგუნავს, იმიტომ რომ ოზონოთერაპიას შეუძლია დაახლოებით 9 სამედიცინო მუშაკების არსებობა დააყენოს ეჭქვეშ და 9 წამლების. ამიტომ სინერგიაში მოდის ორგანიზმთან, ადამიანში ანტივირუსული, ანტიბაქტერიული, ანტიანთებით ყველა პროცესი ეხმარება, გარდა ამისა იწყებს ადამიანის ორგანიზმში ანტიოქსიდანტურ პროცესებს, ეს ნიშნავს, რომ სიბერეს ანელებს, ეს ნიშნავს, რომ ყველა ცოცხალ ორგანიზმში იწვევს სტრესებს, ანუ სტრეს ცილების გენერირებას, ანუ სტრეს გენების გენერირებას, ეს კიდევ ერთი ძალიან დიდი პლუსი ანუ ორგანიზმისთვის. ასევე აქ რელაქსაციური ზემოქმედება, მაგალითად მეორე მსოფლიო ომის დროს ეს ცნობილი იყო,
პირდაპირ ომის ფრონტის ხაზზე დაჭრილ სამხედროებს კომუნისტებიც კი ოზონით უმუშაობდნენ ჭრილობებს. ანუ იქ ინფექცია არ მიდიოდა, რელაქსაციას იღებდა ადამიანი. Ну, ასე ვთქვათ, თოხით მედიცინას გავდა, მაგრამ ძალიან ეფექტურს. Ამიტომ დღეს უკვე იწერება ამერიკაში, კალიფორნიული ყველა ყველა ოზონირებული წყლით არის დამუშავებული. Tell spectri, რომელიც სოფლის მეურნეობას ეხება, ანუ რასაკეთებ? Თუ ჩვენ არ ხმარობთ პესტიციდებს, ეს ნიშნავს, რომ ეროზიას არ უწყობთ ხელს. Ეს ნიშნავს, რომ მიკროელემენტები, რომელიც საჭიროა კულტურებისთვის, ყველა იყრის თავს სინერგიულად და არა დაძალებით ან დამატებით. Ეს ნიშნავს, რომ პროდუქტი, რომელსაც მოვიწევთ, თითქმის 100%-იანი მოსავლით მოდის. დანაკარგები 30%-ით მცირდება, იმიტომ რომ აორმაგებს ნებისმიერი კულტურის სიცოცხლის უნარიანობას. Ну, არის მაგალითად მოკლევადიანი, საშუალოვადიანი გრძელვა. ვაშლი შეიძლება 6 თვე ძლებს, მაგრამ არის კენკრონები, რომელიც მალე ფუჭდება, მალფუჭებადი პროდუქტია. ხორცი, რომელსაც ორ კვირაზე მეც ვერ შეინახავ. Და ამას ყველაფერს აორმაგებს. Ანუ რასაკეთებს? ეს ოზონის გარემო, ოზონირებული გარემო კლავს ყველა სიცოცხლის იმ გარემოში, სადაც იგი არის გაშვებული. ხოლქმედებას არ აჩერებს. ხოლქმედებას აჩერებს. შესაბამისად, კითხულობდნენ იმას, რომ როგორ ეხება, არანაირ რეაქციაში არ შედის პროდუქტთან, უბრალოდ უხანგრძლივებს მის სიცოცხლის უნარიანობას და აქრობს უნებს, მეტაბოლურ პროცესებს, სოკოვანს და ასე შემდეგ. ამიტომ გამოყენება მისი არის ძალიან მრავალფეროვანი, როგორც მეცხოველეობის საკვების მომზადებისთვის, წყლის მომზადებისთვის, როგორც თესლის გაღვივებისთვის და სანერგე მეურნეობაში, თევზისთვის, რომელსაც ჟანგბადი ჭირდება. Უნდა ვახსენოთ, რომ ოზონი არის არასტაბილური გაზი. Ტემპერატურის მიხედვით დაახლოებით 20 წუთის ფარგლებში სხვადასხვა დროს, ან უფრო მეტხანს ინარჩუნებს თავის აგრეგატულ მდგომარეობას. Მერე ის გადადის ჟანგბადში. Ამიტომ მისი მოქმედება ძალიან სასარგებლო, მაგალითად ნიადაგისთვის, როდესაც ის გააქრობს მაგალითად ნემატოდას ან ბოტრიტის რომ ისე პათოგენებს, რომელიც ნიადაგშია. Შემდეგ ის გადადის ჟანგბადში, ამდიდრებს ჟანგბადით, ანუ იგივე საკეთებს, რაც ჭიაყელა, რომ უკეთებს ფილტრების ასე ვთქვათ შემადგენლობას. Ამიტომ, როდესაც ჩვენ ამაზე ვიფიქრეთ, მოკლედ ეს ცნობილია, მაგრამ ოზონი არ ინერგება ესე მასიურად არსად, იმიტომ რომ აქვს რიგი პრობლემები. Პირველი, რადგან ვიცით, რომ ეს არის ძალიან აგრესიული გაზი, შესაბამისად მასალების გამძლეობა არის ძალიან რთული საკითხი. Ერთ-ერთი ელექტროდი, როდესაც ოზონს წარმოქმნი, არსებული ტექნოლოგიით აუცილებლად დაიწვება ადრე თუ გვიან. ძვირადღირებული ტექნოლოგიები იმდენად ძვირადღირებულია, რომ არარენტაბელურია საერთოდ მისი გამოყენება. Რომელი რენტაბელურიც არის, ასე ვთქვათ, რენტაბელურ ფარგლებში აქვთ ეს პრობლემა, რომ მალე ფუჭდება, აქვთ პრობლემა, რომ ენერგოხარჯი აქვთ მაღალი. დღეს ენერგოხარჯი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის, არა მარტო სოფლის მეურნეობაში, ისედაც სოფლიოში. Ამიტომ ყველა ამ რაკურსით ამ შედეგების, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება იძლევა ძალიან დიდ შედეგს. ჩვენ რამოდენიმე წლის წინ დავაპატენტეთ, მე ავიღეთ საერთაშორისო პრიორიტეტი, დღეს უკვე თამამად შეგვიძლია თქვა, რომ უცხო ქვეყანაში, რომელიც ჩვენ გვაწყობს, იქაც ავიღეთ პატენტი ერთ-ერთ დიდ აზიურ ქვეყანაში. ყოველ შემთხვევაში, მაინც ჯერ არ ვიძახით, ყველაფერი. ხო, ნუ, დიდი აზიური ქვეყანა, ასე ვთქვათ. და მივიღეთ ეს პატენტი, ტექნოლოგია განსხვავდება ანალოგიური ტექნოლოგიისგან რითი. პირველი მახასიათებელი ის არის, ის მოქმედებს დაბალ ძაბვაზე. მერე ტექნოლოგია არის მდგრადი, იმიტომ რომ ელექტროდი არ გვეწვება, აბსოლუტურად სხვა მიდგომაა. მესამე პლუსი, ანუ საგოლი, ასე ვთქვათ, როგორც ამერიკელები იძახიან, ის არის, რომ ტექნოლოგია ხარჯი ეფექტურია. ანუ ის ხელ მისაწვდომი არის ნებისმიერი მყიდველისთვის, ანუ მისი შეწყვეტის შემდეგ შენ რენტაბელობის საზღვრებში ჯდები. Და არა მარტო ჯდები, შენ ისპოპ ყოველწლიურ გადასახადებს, ანუ გრძელვადიან ჭრილს, ეს კიდე უფრო მომგებიანი, შენ ყიდულობ ერთხელ პროდუქტს, რომელიც თუ გემსახურება, თუ არ გააფუჭებ ხა ძალით, რა თქმა უნდა, და შენ იცილებ უამრავ ხარჯებს თავიდან.